Didi madluba. Pirvel rikshi tskhadiamet sheuertebit chveni mozme khalkhisadme gamokhatul solidarobas, rastaobazis dges akitkva. Ukrainashi akhla rats khdeba, es aris araubralot krizisi, titouli bavshis daqupoa, es aris araubralot tragedia da krizisi, aramet es aris katastrofa. Es aris mteli tsivilizebuli katsobriobis martskhi da ar mgonia rames vacharbebdi aseti shepasebebis dros. Minda gansakutrebulat aseve Xazi gausva kartveli jurnalistebis simamatsisa da profesionalizms, romlebits akhla imqopebian Ukrainashi profesiuli movaleobebis shesasrulebat. Es mati sakme aravis zen naklebi ghuatsli ar aris da qvela gansakutrebulat vaphasebt am tavdadebas. Tumsa chemi dghevandeli ganzkhadebis ziritadi tema iribat ukavshirdeba Ukrainas, magram ziritad temas mains sakartvelos okupatsia tsarmoadgens, rogorc mis mtavar temas. Okupatsia Rusetis Federatsiis mkhridan. Natsilobriv am temaze dges ak itkva ert-ert ganzkhadebashi, rodesats sheekhnen Haagis sasamartlos gadaqvetilebas, tumtsa ak gaketebuli shepaseba chveni oponenti kolegis mkhridan iqo demonstrireba samtsukharot mitsevs amis tkma, uvitsobis demonstrireba pirvel rikshi da imadroulat uvitseba kide araperi ikneboda rom ar ikos es ukipari ganzkhadeba. Უპირველესად უნდა ვთქვა, რომ მართლაც დასანანია ის, რომ საქართველოს ხელისუფლება, იუსტიციის სამინისტრო, პირადად თია წულუკიანი გახდა არაერთი ბინძური თავდასხმის ადრესატი ამ რამდენიმე წლის წინ, როდესაც საფუძველი ეყრებოდა იმ საქმეს, რამაც ამჟამად მოიტანა ის ისტორიული გამარჯვებები, რომლის ერთ-ერთი მაგალითი იყო წინაკვირაში ჰააგის სასამართლოს მიერ გამოტანილი გადაწყვეტილება. დიახ, რამდენიმე წლის წინ ჰააგის ხსენებაზე ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ხელისუფლების მიმართ ტალახის როლით იყვნენ დაკავებული და გვაკრიტიკებდნენ. Და აქ მომთხოვთ რომელიმე ციტატის მოყვანას მაშინდელი განცხადებიდან, რადგან თქვენც ეს გადასარევად მოგეხსენებათ, რა იყო მაშინდელი განცხადებები და რამდენად ბინძური და ანტისახელმწიფოებრივი იყო. ისინი მიიჩნევდნენ საკრიტიკოდ იმას, რომ ჰააგაში სამართალწარმოება იწყებოდა, მიმდინარეობდა და სწორედ ხელისუფლების მეცადინეობით ხდებოდა ეს ყველაფერი. Ar საჭიროებს ახსნას, თუ რატომ მიიჩნევდნენ ამ კრიტიკის, ამა ყველაფერს კრიტიკის საგნად ჩვენი ოპონენტები, დასკვნები, რა თქმა უნდა, საზოგადოებისთვის მიგვინდია. Აღარ ვსაუბრობ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი იყო მტკიცებულებების შემადგენლობა, რამდენად რთული იყო იმ ნამოღვაწარის გამო ბრჭყალებში, რაც ნაციონალურმა მოძრაობამ მემკვიდრეობის სახით დატოვა, მაგრამ საბედნიეროდ ყველა ეს წინაღობა იქნა გადალახული. Nishandobliuia, რომ ის რისთვისაც ჩვენი ოპონენტები ხელისუფლებას აკრიტიკებდნენ, რისთვისაც ტალახს ესროდნენ, აღმოჩნდა ქვეყნისთვის ვებერთელა წარმატების მომტანი, ასე ხდება სამწუხაროდ ხშირად და ამას ხალხი კარგად ხედავს. Ხედავს ხალხი, რომ ჰააგაზე ჯერ ხელისუფლებას აკრიტიკებდნენ, ხოლო ახლა იგივე საქმე საკუთარ წარმატებად მონათლეს. Წინაკვირაში ჰააგის სასამართლოს მიერ მიღებული ეს უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება შეფასდა არაერთი ანალიტიკოსის მხრიდან, როგორც ისტორიული. Ოღონდ უნდა ვთქვა და ეს უვიცობაზე რომ ვთქვი, უნდა ვთქვა, რომ ეს არ იყო პირველი შემთხვევა 2021 წლის 21 იანვარს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება გამოქვეყნდა, რომელიც პირველია იმ გადაწყვეტილებათა შორის, რომელიც საერთაშორისო სამართლებრივი მთავარი არგუმენტი იქნება დეოკუპაციის მიმართულებით ჩვენი სახელმწიფოსთვის. Ნამდვილად არის ეს გადაწყვეტილება უმნიშვნელოვანესი და საეტაპო, რადგან ეს არის იმ იდეის გამარჯვება, რომელიც შეაიარაღებს საქართველოს მყარი და უდაო სამართლებრივი ინსტრუმენტებით. ინსტრუმენტებით, რომლის მეშვეობითაც იქნება შესაძლებელი ჩვენი ქვეყნის დეოკუპაციის მიზნის მიღწევა. Მიზნისა, რომელიც რჩება საქართველოს მთავარ სტრატეგიულ მიზნად, ამოცანად, რომელიც მთელ